რა ვიცით რომ იგივე ძაღლი გაუშვი, რაღაც შორიდან რო კადრები მიღებ. მე რა ვიცი რომ არ მოკვდა და აბსოლუტურად სულ ყველა ცხოველთა მოყვარულმა იცის რომ აი ესე შეტევა ჰაერზე არ ჯდება და 10 დღეში არ ქრება არსაიდან. დიაგნოზები ჩამოვწერო თუ დაავადებები საიდან ჯდება ეხლა ეპილეფსიური შეტევები და მერე საიდან ქრება. ვეტერინარები იტყვიან ამას, რომ დღეს რო ძაღლს ეპილეფსიური შეტევა აქვს, ხვალ ჯანმრთელი ვერ არის რა ეს და ამაზე რაღაცა უბედური ზღაპრების მოგონება რა ლოკაციაზე გაუშვენ ეგ ვიტყვენ. ამდენი ხალხი ვართ რა და გვინდა ამ ძაღლის აყვანა, ჩუქება გვინდა და მოვლაპატრონება გვინდა, მოგვეწონა და გვიყვანე. სად გაუშვით? ამდენი მჩუქებელი რო იყო, სად წავიდა ძაღლი? ხალხო, ეს ძაღლი მკვდარია რა. და ძალიან მარტივია ეხლა გერმანული ნაგაზის მეტისი, ანუ გერმანული ნაგაზის მოძიება, რომელიც გააქვს. იდეალურად აყალბება თვითონვე ამ აკეთებს ფირკების და ყველაფერი და ძალიან კარგად იციან რომ ვერაფერს ვერ უშვებთ ჩვენ. და ძალიან კარგად იციან როგორ გამოგვიყვანონ წყობილებიდან და იციან ჩვენი ზუსტი წერტილები და იციან რომ ყველაზე მოწყვლენები ვართ ამ საკითხების მიმართ. ძალიან კარგად იციან ჩვენ და იმით თუ ითამაშებენ რომ აი თქვენ არ იცით ლოკაცია შემოყვანის. საიდან უნდა ვიცოდე მე ძაღლი რომელიც თავშესაფარში ვნახე რა ლოკაციიდან შეიყვანე? საიდან უნდა ვიცოდე იდენტიფიკატორი, ანუ ყურზე საჭმლის ბირკა რომ მეუბნები რომ ამას თუ არ მეთქვი ძაღლს არ გაგატან. არც ეწერა არაფერი აქვთ, არც ეწერათ ხალხო ვოლიერებზე ეს ინფორმაცია რომ ჩვენ არ გვენახა. და რა ნაგლობებს აკეთებენ უბრალოდ, ანუ ნახეთ, ჩვენ კადრებში ვნახეთ ძაღლი გვინდა ვიჩუქო. საიდან შემიყვანე გვეუბნება? თუ ვერ ეუბნები ამ კადრებს არ აღიარებენ, რატო შეგეშინდათ მაგ კადრები? მეტი ვერაფერი ვერ მოიგონეთ ჩვენ დასანჯელად, ეს არის ნაწილობა და აღარ მინდა რომ ეხლა უბრალოდ მე ვთქვა კიდე რა. ეს ამით არ დამთავრდება, თბილისის ცხოველთა მონიტორინგს გააკეთეთ. აი იმახსოვრე ჩემი სიტყვები და არა მარტო ჩემი. თქვენ შეეწირებით ამ ძაღლების სიკვდილს. ნახევარი თბილისი არის უკვე გამქრალი. ჩვენ რისიც გვეშინოდა უკვე გააკეთეთ და მე ვეღარ გააკეთებთ. ეს არის ჩემი ბოლო სიტყვა და მადლობა ვინც მოხვედრით და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ უკან არ დაიხევთ ხალხო, ანუ ეს არის ის, რის უკვე გვეშინოდა. და დღეს 21 საუკუნეში როცა თავს ვაკლავთ ხალხი, შეეწირა ჩვენი ნერვები, შეეწირა ჩვენი ცხოვრება, შეეწირა ჩვენი ფიზიკური რესურსი, აი ფინანსური რესურსი, ყველაფერი დღეს როცა ჩვენ ვაკეთებთ მათ გასაკეთებელს, დღეს ესე იგი ცხოველებს ვერ დაგვიხოცავენ. დღეს ვეღარაფერს ვეღარ გააკეთებენ. ეს არ არის ის, რის უფლებასაც ჩვენ მივცემთ. მადლობა.